სახელით მამისად და ძისად და სულისა წმინდისად. ამინ. გვახსოვს ყველას როგორ ეუბნება უფალი მართას, რომ იგი ზრუნავს და სიმშვიდე არ აქვს, შფოთი აქვს იმისათვის, რომ მიწიერ საზრუნავს მიცემული ვიწყებს ღვთის სიტყვას, ანუ ქრისტეს, ანუ საღვთო მადლს. და როგორ მიანიშნებს მარიამზე, რომ მან კეთილი ნაწილი გამოირჩია ამ ორიდან, ამ ქვეყნიური სიკეთიდან და საღვთო მადლს შორის. და ეს ის სიკეთეა, რომელიც არასოდეს წაერთმევა ადამიანს. ჩვენ პრობლემა გვაქვს ყველას. ჩვენ ამ ქვეყანაში ადამიანი ბუნებრივია, გონიერი არსებაა და სამყარო შეიმეცნებს. ეს სამყარო ღვთისქმნილებაა. შესაბამისად მრავალი სიკეთეა ამ სამყაროში. ჩვენ ამ სამყაროში გვეძლევა არსებობა. ყოფიერებას ჩვენ ამ სამყაროში ვიღებთ. ჩვენ ზეცის მოქალაქენი კი ვართ, მაგრამ ჩვენ არ ვიცით ის როგორია. ჩვენ რაც ვიცით, მხოლოდ ეს ვიცით. ჩვენ აქ ვისწავლეთ, აქ ვსწავლობთ სიყვარულს. აქ ვსწავლობთ იმ ღირებულებებს, რომელთაც ადამიანია. აქ ხვდებით ერთმანეთს. ყოველ შემთხვევაში ადამიანი უამრავი ყოფილა, იქნება და ეხლაც არის, მაგრამ თითოეულ ადამიანს თავისი ვიწრო არეალი აქვს, ახლობელი ადამიანებისა, ნაცნობებისა, მეგობრობისა და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ ერთმანეთის გარეშე ვერ წარმოგვიდგენია ცხოვრება. ჩვენ ღმერთსაც კი ერთად ვეძებთ. სულ სხვა არის, როცა ადამიანი ერთ-ერთზე ლოცულობს თავისთვის სახში, ძალიან მნიშვნელოვანია. გონიერი ლოცვა სხვანაირად არის სწავლება თუ არა, ის რომ განმარტოვდე შენთვის და საკუთარ თავში ჩაღმავდე, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ როცა ღმერთს ჩვენ ძალიან ძლიერად ვეძებთ, მაშინ ერთად ვიკრიბებით და ამას საზოგადო მსახურებას, ანუ ლიტურგიკულ მსახურებას უწოდებთ. იმიტომ რომ ერთად სხვანაირად ვეძებთ. თითოეული ჩვენგანის ლოცვა, თუ ჩვენ ლოცვას მეტნაკლებად ვსწავლობთ ცალკე სახლში, მაშინ თითოეული ჩვენთანგანის ლოცვა აი აქ პატარ-პატარა შენაკადებად ერთდება და დიდი მღვდელმთავრის, ანუ ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მეოხებას უერთდება, რომელიც მუდმივი მეოხე, ანუ მუდმივი მვედრებელი, ანუ მუდმივი მლოცველია ჩვენთვის ზეციური მამის წინაშე. და ეს ერთდით შენაკადად ფაქტობრივად ჩვენი რა არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ასე ვაკეთებთ, ესე ვართ და იმ დიდ მდინარებას უერთდება ჩვენი მარადიული მეოხის, ანუ უფლისა იესო ქრისტესი და აი ესე ვეძებთ ჩვენ ღმერთს ერთად. ჩვენ რწმენაც აქ მოგვეცა და ჩვენ უფალიც აქ შევიცანით. ანუ ჩვენთვის ეს სამყარო ძალიან ძვირფასია. ამ ქვეყნიური ყოფითი ნივთებით, საჭიროებანიც, იგივე საკვებიც ადამიანმა როგორც ღვთის ხატმა და მსგავსმა არსებამ გააკეთილშობილა და კვების პროცესიც კი, რომელიც სუფთა ფიზიოლოგია და ბოდიში, მაგრამ ღორიც ჭამს და ისიც სიამოვნებისაგან ღრუტუნებს, მაგრამ ჩვენ სხვანაირად შევხედეთ ამ ყველაფერს და გავაკეთილშობილეთ და ჩვენ თვითონ ეს ფიზიოლოგიური პროცესიც კი ღვთის დიდების საშუალებად გადავაქციეთ და ჭეშმარიტად ასეც არის, ხო? ჩვენ ვიცით, რომ ეს შესაძლებელია და უფალიც ხშირად სუფრაზე ზის და საუბრობს და ქადაგებს და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველა და ჩვენ ერთმანეთს ვეხმარებით, ერთმანეთს სიკეთეს უკეთებთ, მატერიალურს თუ ფსიქოლოგიურს თუ სულიერს თუ ხელს გაუწვდით, გაუღიმებთ. ანუ ეს ყველაფერი ძალიან კარგია. მართაც იქ ზრუნვიდა, იმიტომ რომ უფალი მოვიდა, მისი მოწაფეები მოვიდნენ და ასე შემდეგ და ანუ ეს ყველაფერი კარგია. ოღონ მანამ სანამ ჩვენ არ გვავიწყებს იმას, რისთვისაც საერთოდ ვარსებობთ, მარადილს. და სამწუხაროა ის, რომ ჩვენ ცოდვებს არ შევხვდებივართ. ცოდვები, რომელიც აგრესიულად მოდის ჩვენსკენ და თავისი ეს დამათრობელი სიტყვოებით გვითრევს ჯოჯოხეთში
და გღუპავს. ეს ცალკე თემაა კიდე, რომელსაც არ შევხები ვარ და ის ისეთი ძლიერია, რომ ამ ქვეყნიურ სიკეთესაც გადაჯაბნის ყველანაირად. ჩვენ ამ ქვეყანაზე, როცა ამ ქვეყანაში ვარსებობ და ვორიენტირებთ, ჩვენი გონებით, ჩვენი ლოგიკით, უпростоრედ, ჩვენი თვალებით, ჩვენი გზნობის ორგანოებით აღვიქვავთ ამ სამყაროს, ეს სამყარო ჩვენთვის ძალიან რეალურია. ის უფრო მეტად რეალური გვეჩვენება, ვიდრე სინამდვილეში არის. იმიტომ რომ იმდენად ძლიერია ამ სამყაროს ზემოქმედება თავისი ცოდვიანი თუ არაცოდვიანი სიკეთეებით და იმდენად სასიამოვნოა სიცოცხლე, ამ ქვეყნიურიც კი ხორციელი სიცოცხლეც, რომ ეშმაკი სარგებლობს ამითი და ერთ მთავარ გამოგონებას გვთავაზობს, როგორც ერთ-ერთ ათონზის თაზე ერთ-ერთი ბერი რომ მორჩილი, რომელიც ადრე სატანისტი იყო, რომ უყვება იქ ერთ-ერთს, რომ ყველაზე დიდი გამოგონება, ერთ-ერთი ეშმაკის ყველაზე დიდი გამოგონება ისაა, რომ ადამიანებს ჩააგონოთ, რომ ჯერ ბევრი დრო აქვს ადამიანს, ბევრი დრო გაქვს. არ არის საჩქარო, ახლა სინანული. ჯერ ბევრი დრო გაქვთ ამ ქვეყნიური, ეს არის სუფთა დემონური ხრიკი, რომელიც რომლის სხერპლის თითოეული ჩვენგანია. აი ამ დემონური ხრიკისო ჯერ ბევრი დრო გვაქვს. ლოგიკურად ვიცით, რომ სისულელეა. ესეთი მსჯელობა, იმიტომ რომ არავინ არ იცის ვის რამდენი დრო აქვს, მაგრამ შეგრძნებითად, განცდითად, ცხოვრების წესის მიხედვით ეს ასია. და აი ეს ამას გვაწყვდის იმის გამო, რომ ჩვენ აი ამ ქვეყნიურ სიხარულებს და სიამოვნებებს ჩვენ ძლიერად განვიცდით. რო გშია რა გემრიელია, რო შეჭამ, ხო რა კარგია, რო გეძინება, რა ტკბილად დაიძინებ და ასე შემდეგ. გაუღიმებ, ერთმანეთს ჩავეხუტებით, მოვეფერებით, სიკეთეს გაუკეთებ. რწმენა კი გვაქვს, მაგრამ ღმერთის შეგრძნება არა გვაქვს. ამიტომაც ერევა ხოლმე ხშირად ეს მიწიერი იმ მთავარს, ეს ნაკლებად მნიშვნელოვანი, ან საერთოდ არაფერად ჩაგდების ღირსი იმ მთავართან შედარებით. იმიტომ რომ ჩვენ შეგრძნებითად, ჩვენი რწმენა არ გაცოცხლებულა, ჩვენ შეგრძნებითად ღმერთის განცდა არ აქვს. ჩვენი პრობლემა ამაშია. იმიტომ რომ ის რითაც ღმერთი უნდა განვიცადოთ, ის ორგანო, რომელსაც სულის უმთავრესი ნაწილი გონებას რო უწოდებენ წმინდა მამები, ის სამწუხაროდ დაზიანებული გვაქვს, ჩვენ ასეთად დავიბადეთ, ყველანი ასეთები ვართ. მთელი ქრისტიანული ასკეზა და ლოცვითი პრაქტიკა მართლმადიდებელ ეკლესიაში მიმართულია იქითკენ, რომ როგორმე ჩვენში ის გაცოცხლდეს, ყველაზე მთავარი, რითაც ღმერთის შემეცნება შეიძლება. ამიტომ ვართ ხოლმე ასე აქცენტირებულად, იმიტომ საუბრობთ ისიხასტურ პრაქტიკაზე, გონიერი ლოცვისა, იმიტომ რომ მის გარეშე და ზიარებითი, ანუ ევქარისტიული ცხოვრების გარეშე, მე ვგულისხმობ, როცა ინტენსიურად ადამიანი ცხოვრობს, ასე და ეზიარება და როცა შინაგანად ღმერთს ეძებს, ამის გარეშე შეუძლებელი ხდება მისი გაცოცხლება. რა არის мотиваცია იმისა, რომ მე ჩემი თავი ვაიძულო და ჩემი ხორცი გავტანჯო კიდევაც იმისათვის, რომ მან ეს გააკეთოს. რწმენა, რომელიც მეუბნება, რომ თეოდორე, როგორ ცხოვრობ, გავიდა ცხოვრება, დაბერდი, დამთავრდა და ღმერთი არ შეგიცვნია. ის ვინ შენ ირწმუნე, მას ჯერ არ შეხვედრი ხარ. ვინ შენ გწამს, მას ჯერ არ იცნობ. მასთან პიროვნული ერთობა არ რეალიზებულა. რაღაც ელოდები. რა გავაკეთო და არ ჭირდება ველოსიპედის გამოგონება, არსებობს ეს, გამოგონებულია უკვე. წმინდანებისა უფლის მიერ მოტანილია. მაგალითები წმინდა წერილში უამრავი, ძველ აღთქმაშიც, ახალ აღთქმაში ხო უამრავი. მთელი 2000 წლოვანი ეკლესიის ისტორია, თითქმის კი არა დღევანდელ დღემდე უამრავი მოღვაწე, რომელიც გვასწავლის, როგორ ვეძებოთ უფალი, ჩვენ შიგნით. გონიერება მე იმასაც მეუბნება, რომ და მოუკლებელი ვილოცვი და ჩემზეც ხომაა ნათქვამი და მეუბნება, რომ იცი შენი გული სულ ასეთ მდგომარეობაში უნდა იყოს. იცი შენ უნდა ისწავლო, რომ სულ ღმერთთან იყო, სულ. თუ არც ერთი წამის დაკარგვა არ ღირს უბრალოდ. არ ღირს. იმიტომ რომ არის შენ რომელი წამი იქნება შენთვის უკანასკნელი. და როცა ადამიანი აი ამგვარად შეხედავს თავის ცხოვრებას, როდესაც ნაბიჯებს გადადგავს ამ მიმართულებით, საოცრებას აღმოაჩენს ერთ დიდ სამყაროს,
რომელსაც მანამდე არ იცნობდა მიუხედავად იმისა, რომ მრავალი წელი შეიძლება ეკლესიურად ცხოვრობდა. არ იცნობდა ამ სამყაროს. რა სამყაროა ეს? ეს ის სამყაროა, რომელსაც მართასაგან განსხვავებით მარიამი ხედავს. დები არიან, ორივე წამთუფლისა, ორივე ლაზარესთან ერთად თავის ძმასთან ერთად მეგობრები არიან უფლისა. უფალს ისინი ძალიან უყვარს. უფალს როცა ადამიანურად ტკივა მათთან მიდის. ნახეთ, რა ახლობლები არიან. ერთნაირად ისმენენ, ერთნაირად ხედავენ უფლის სიდიადეს. მაგრამ აი მარიამი სხვანაირია. და ეს განსხვავება მარიამსა და მართას შორის ასე აქცენტირებულად იმიტომ არის მოცემული წმინდა წერილში, რომ ჩვენ გავიაზროთ, რომ აუცილებლად გვჭირდება სწრაფვა მარიამობისკენ, მაგრამ მართაობაც ჩვენი გასავლელი. იმიტომ რომ მართა ეს ის საფეხურია, რომელსაც თუ გადაახტები და პირდაპირ მარიამობას მოინდომებ. რაღაც არასწორად და არაჯანსაღი, ეს ხშირად გვემართება ხოლმე. ეს იგივეა, რომ შენ ლოცვი ღმერთის წინაშე ხელაპყრობილი იდგე და მოყვასის ტკივილით იტანჯებოდეს და ვერც კი შეამჩნიო. ვერც კი დაინახო. და ადამიანი გადადის აი ესეთ მუდმივ მთლიანად ადამიანი პრინციპში შეიძლება ასეც ითქვას, რომ თავარი ხო ჩვენი გულია, ან გულში გულისხმობ იმ არსს, იგივე გონებას, აი ჩვენი შინაგანი გონება და გული გადადის ღვთისძიების მუდმივ რეჟიმში. და აი ასეთ მდგომარეობაში ადამიანი იწყებს ევქარისტიულ, ნამდვილ ევქარისტიულ ცხოვრებას. კი არ მოდის და პირს კი არ გააღებს და სიწმინდეს კი არ მიიღებს. უბრალოდ ეს რა ადვილია, ხო პირი გააღო და შეჭამო და წახვიდე. არანაირი პრობლემა არ არის, აბსოლუტურად. არა, საუბარია არა სიწმინდის ესე მიღებაზე, არამედ ევქარისტიულ ცხოვრებაზე, როგორც ხშირად გვითხოვს, ეს მადლიერებით ცხოვრებას ნიშნავს. მადლიერებით ცხოვრებას აქ კი არა, საერთოდ 24 საათის განმავლობაში, სულ და რისთვის მადლიერი, ღმერთი რო არის და შენ რო ხარ და გეძლევა საშუალება მასთან ყოფობისა, როგორც მადლიერების ლოცვაში ვკითხულობ წირვის დროს, ევქარისტიულ ლოცვაში. აი როცა ადამიანი ესე იწყებს ცხოვრებას, მას უკვე ლოცვაც ერგება, ზიარებაც ერგება, ტაძარში დგომაც ერგება, სიკეთის ქმნაც ერგება, თავის ნიჭიერების რეალიზების შესაძლებლობას ეძლევა და ყველაფერი ერგება მას და ბოლოს სიცოცხლეც ერგება და საჭმელიც ერგება და სიკვდილიც ერგება, როგორც გადასვლა სიცოცხლეში. ხოლო თუ ადამიანი ვერ მიხვდება, რომ ევქარისტიულად, ანუ მადლიერებით უნდა იცხოვროს, მაშინ მას არაფერი არ ერგება და არ ზიარება არ ერგება, მინდა გითხრათ. სულ მეშინია ხოლმე თქვენს გამო, რომ ემან ისეთები არ იყოთ აქ, რომლებიც ღმერთს კი არ ეზიარებით, არამედ ხორცს და სისხლს ჭამთ ქრისტესას. ერთხელ თქვი კიდევაც, ჩვენ ქრისტეს სისხლი და ხორცი ხო, მიიღე და ჭამეთ უფალი გვეუბნება სიმდაბლით, მაგრამ ქრისტეს სისხლის მსმელებად არ უნდა ვიქცეთ. ძალიან საშიშია ეს. ეს კლავს ადამიანს. მის სულს კლავს ეს. და აი ადამიანის შინაგანი სამყარო, აი არ ვიცი დემონთან ერთად შეერთებული ამ დროს თუ რა ხდება, არ ვიცი, როდესაც ადამიანი ცუდად მიდის ხოლმე. აი ცუდად ეხება აი ამ სიწმინდეს, როგორიც არის ევქარისტიული ცხოვრება, როგორიც არის გონიერი ლოცვის პრაქტიკა, აი როგორც ცხელ ტაფას რო ბუზები გაურბიან, ისე გაურბიან ხოლმე. ეს ინდივიდუალურ პრაქტიკაშიც კი სასულიერო პირებს აქვთ ხოლმე, როცა ადამიანს ესაუბრები, თქვათ, ადამიანს ესაუბრები ხშირად და ესე იგი ის ცდილობს ახსარება თქვას, ის ცდილობს გულწრფელი იყოს, ის უამრავ რაღაცაზე საუბრობს, მის თავის რელიგიურ გზნობებს აშიშვლებს, შეიძლება ასე ითქვას, რამდენჯერაც მოინდომებ, რომ ქრისტესაკენ შეატრიალო, დაუღეჭო და დაღეჭილი ლუკმა გადააყლაპო, რომ აი ქრისტე, იმ წამსვე გაურბის, აი ისეთი საოცარია ხოლმე, ამის აღწერაც კი რთულია, უყურებ ადამიანს, ესე იგი ეკლესიურად ცხოვრობს, ქრისტესაკენ გინდა რომ გაახედო და არა, ისევ რაღაც გარშემო დარბის, გარშემო, შიგნით ხდება რაღაც, ზოგი საერთოდ გარბის. ასე რომ ჩვენი სულიერი ცხოვრება ვერ შეეგუება, ჩვენი
საერთოდ ქრისტიანობა ვერ გუობს სანახევროობას, ან ხარ ან არა ხარ და თუ ხარ ბოლომდე ხარ. იმიტომ რომ ორი ქრისტე, სამი სხვადასხვანაირი ქრისტე არ არსებობს. ქრისტე მხოლოდ ერთია, რომელმაც თქვა მნებავს, სადაც მე ვარ თქვენც იქ იყოთ და სად არის ყოვლადწმინდა სამების სიახში, მას ნებავს, რომ ჩვენ ღმერთში შევიდეთ და მან ასევე თქვა, რომ ეს აქვე იწყება. იმიტომ რომ მე მოვალ მამასთან და სულიწმინდასთან ერთად და თქვენს გულში დამკვიდრდები, თქვენ თუ გწამვარ და თუ გიყვარვარ. აქვე იწყება და მერე გრძელდება. ორი ქრისტე არ არის, ერთია, რომელიც აი ასე და ამგვარად საუბრობს. ამიტომ სრული პასუხისგებლობით მოვეკიდოთ ჩვენს სულიერ ცხოვრებას. ვიქნებით ისეთი უგუნურნი, რომ აქ მოვდიოდეთ წლების განმავლობაში და საბოლოო ჯამში ხელში არაფერი არ გვეჭიროს. მოიქნება ესე. არამედ ყველაფერი გავაკეთოთ ხარისხიანად და გულით. ამას დიდი დრო კი არ ჭირდება. ამას მონაზვნობა არ ჭირდება. ამას ჭირდება გული ჭირდება. გულწრფელობა, სიალალე ჭირდება. არაორგულება ჭირდება, არაფარისეულობა ჭირდება, არაფანატიზმი ჭირდება, არამედ გულწრფელი, გონივრული, გააზრებული, სიღრმისეული, პატიოსანი, ალალი, სწრაფვა ქრისტესაკენ და სურვილი მისი ერთგულების. და მორჩილება ჩვენი მართლმადიდებელი წმინდა ეკლესიისა, რომელიც დაჟინებით გვასწავლის, რომ საკუთარ თავში ჩაღმავების და იქ ღვთის მოძიების გარეშე მართლმადიდებლობა არ არსებობს. დანარჩენი ყველაფერი უკვე რაღაც რელიგიური ცხოვრება. ყოველ შემთხვევაში ეს არ არის მართლმადიდებლობა. ქრისტემ დაგლოცოთ და გაგვაძლიეროს. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდის იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ. ვისაც დრო გექნებათ, ცოტა ხანი შევიდეთ სააქტო დარბაზში.